საქართველოს მასშტაბით პირველად ქუთაისში სამდღიანი ფემინისტური ფესტივალი ტარდება, რომელიც პირველი ფემინისტური გაზეთის ხმა ქართული ქალისა 100 წლის თავს ეძღვნება. გაზეთი 1917-1918 წლებში ფემინისტის, პუბლიცისტისა და აქტივისტის კატო მიქელაძის ინიცირებით გამოიცემოდა. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია დისკუსიები, ლექციები, გამოფენები, ფილმის ჩვენება და სპექტაკლი, რომელიც ქალთა ფონდის საქართველოში ორგანიზებით დაიდგა. ფესტივალი მიზნად ისახავს იმ პრობლემის წინაპლანზე წამოწევას, რაც ქალებისთვის აქტუალური იყო ერთი საუკუნის წინ და ახლაც. ფერძი არის ის საკითხები, რომელიც მაშინ შუქდებოდა და რომლის გადააზრებას, რომელსაც კიდე უფრო ღრმად ჩასვლა ჭირდება და რომელსაც ძალიან ბევრი სალაპარაკოა. ჩვენ ისე ავაწყოთ ფესტივალის პროგრამა, რომ აქ არის არამხოლოდ აკადემიური მოხსენებები, პანელის დისკუსიები, არამედ არის ასევე სხვადასხვა დღეს მოქმედი ქალთა ორგანიზაციებისგან წამოსული ინიციატივები. არის კულტურული ღონისძიებებიც, გამოფენა, არის სპექტაკლი რამდენიმე მათ შორის და ინსტალაცია და ანუ ლექციაც და ხო, ასევე გამართება მესხიშვილის თეატრში სპექტაკლი 7, რომელშიც მონაწილეობას ეს არის დოკუმენტური სპექტაკლი და 7 ქალი წაიკითხავს 7 აქტივისტის ქალთა უფლებების დამცველების მიერ დაწერილ ძალიან საინტერესო ტექსტს. ხმა ქართული ქალისა იყო პირველი ქართული ფემინისტური ჟურნალი, რომელიც ზუსტად 100 წლის წინ ამ დღეს დაარსდა და დღეს ჩვენ აღვნიშნეთ, გაიხსნა სამდღიანი ფემინისტური ფესტივალი, რომელიც ზუსტად ამ ჟურნალს და ქართული ფემინისტური ისტორიის კვლევას ეძღვნება. ასევე გამოიცა ეს ჟურნალი და ონლაინ შეგიძლიათ ნახოთ, რომელშიც დაიბეჭდა სხვადასხვა გენდერის მკვლევარი და ფემინისტი ავტორების სტატიები, რომლებიც ძირითადად ეხება ქალთა ისტორიას.